ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად წარმატების ფორმულა რა თქმა უნდა ერთად უნდა გავიზიაროთ წარმატების ფორმულა ზუსტად 19:07 წუთი შესრულდა საქართველოში და 9-ია ორ შაბათის ტრადიციული მნიშვნელოვანი საკითხები გვაქვს განსახილველი ადამიანებთან სწორი ურთიერთობები და კომუნიკაციით იწყება წარმატებული პროექტები და შედეგიანი თანამშრომლობით გრძელდება ხშირ შემთხვევაში ვიცით და არაერთგზის გაგვიულია ეს საკითხი მორიგი რესპონდენტი და ხელოვნებაში გადაზრდილი საზოგადოებასთან ურთიერთობის ტექნოლოგიები დღეს წარმატების ფორმულაში შემიძლია თამამად თქვა ვანცავარ ლაღიძე გადაცემას ტრადიციულად მონაცემებით ხსნით მონაცემები სამუშაო გამოცდილება მრავალ არასამთავრობო ორგანიზაციაში გვახსენდება ტრენერად, კონსულტანტად, მისი გამოცდილება სატელევიზიო მიმართულებას უკავშირდება ასევე სცენარისტის ამპლუაში გადავამოწმედა მაქვს დასტური მათ შორის ჟურნალისტიკის მიმართულებაში წარდაუტოვებია ორიგო შედეგი სადისტრიბუციო სფეროც გახვდათ მის მსუკვე სამუშაო გამოცდილებაში რაც შეეხება პიარისა და მარკეტინგული კომუნიკაციების კომპანიას ჯეპრა აქ კახა მაღრაძე უფროსი კონსულტანტის რანგში გვევლინება კახა მაღრაძე გადაცემაში წარმატების ფორმულა გაიზიარეთ წარმატებულების წარმატების ფორმულა პირველ რიგში უღრმესი მადლობა კახა მობრძანებისთვის გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში დროის დათმობისთვის ვიცით თქვენი სწრაფი რეჟიმი მუშაობისა და ეფექტიანი რაც მთავარია სწორედ ამ მნიშვნელოვანი მიმართულების განსახილველად შევიკრიბეთ დღეს აქ სტუდიაში არაჩვეულებრივი გარემო იმედია დაგახვედრეთ და არაჩვეულებრივ რა თქმა უნდა რესპონდენტს ვესალმებით კვლავ ეთერში გადაცემაში წარმატების ფორმულა როგორი განწყობა გვაქვს პირიქით მადლობა მე უნდა გითხრათ რომ დაინტერესდით ჩემი ამბით და ჩემი წარმატების ფორმულით ჩვენ ხშირად ვადევნებთ თქვენს წარმატებას თვალს ეს არჩევა შეუმჩნეველი არამხოლოდ გადაცემაში წარმატების ფორმულა არამედ სხვადასხვა მიმართულებებში ცხადია ჩამონათვალი ქონდა ვრცელი პრინციპში სამუშაო მიმართულებებში თუმცა განსაკუთრებით საყვარელი ლექტორი ხართ სტუდენტებისთვის რომლებიც არაერთხელ გახსენებენ როგორც მნიშვნელოვან პერსონად სხვათა შორის ამას მინდა ხაზი გაუსვა მათი სწორი გადაწყვეტილებების მიღების კუთხით ამაში დიდი წვლილი გაქვთ ჩადებული სად არის კახა მაღრაძის კომფორტის ზონა სამუშაო გამოცდილებაში აი რასაც ამბობდი გვანცა ჩემს მრავალფეროვან გამოცდილებასთან დაკავშირებით ეგ ყოველთვის ჩემი პრობლემა მეგონა სანამ ჯეპრაში მოხვდებოდი გულისხმობ იმას რომ ბევრი სხვადასხვა ტიპის სამუშაო გამოვიცვალე განსხვავებული მიმართულებით განსხვავებულ გუნდში თუ განსხვავებულ გარემოში მომიწია ასე ვთქვათ საქმიანობა და რაღაცნაირად მე მგონი ჩვევაში გადამივიდა იმიტომ რომ დღესაც ხო როგორც კონსულტანტი უკვე და როგორც საკონსულტაციო კომპანიის წარმომადგენელი განსხვავებულ სფეროებს ვეჭიდები განსხვავებული მიმართულებით მიწევს საზოგადოებასთან ურთიერთობაზე მიმართული სხვადასხვა პროექტების განხორციელება და ამიტომ ესე აეწყო ჩემი ცხოვრება რომ ერთ რამეს არ ვაკეთებ ვაკეთებ ბევრ რამეს ბევრი მიმართულებით და ეს არის ალბათ ჩემი კომფორტის ზონა. ნამდვილად არის კომფორტის ზონა არამხოლოდ თქვენთვის, არამედ თქვენთან თანამშრომლობით დაინტერესებული ადამიანებისთვის, რომლებიც ყოველთვის შედეგს იღებენ. ეს არის მნიშვნელოვანი. პიარი და მარკეტინგი დღეს საქართველოში ძლიერი და სუსტი მხარეები კომპანიების მინდა განვიხილოთ. მახსოვს იყო პერიოდი, როცა კომპანიების ხელმძღვანელობა უბრალოდ ართლიდა საჭიროთ კონსულტაციებს. იყო ასეთი ხშირად ხდებოდა და დაგვიანებული მომართვიანობა პრინციპში მეც სამუშაოსაც ბადებდა და მეთანხმებით. დღეს დგას თუ არა ეს პრობლემა? რავი, მე მგონი საქმე არ გამოსწორებულა 2004 წლიდან, რაც მე ამ სფეროში მოხდი, უკვე 15 წელი გამოდის კინაღამ. და ის თუ ადრე საჭიროებას ვერ აცნობიერებდნენ ვიღაცები, დღეს იციან, რომ 1-2 მარკ შეიდერის არ იყოს 1-2 პიარზე პასუხისგებელი ადამიანის საჭიროა, მაგრამ თვითონ ამ სფეროს მნიშვნელობას მის დატვირთვას მაინც ვერ აღიარებენ სწორად და ამაში არა მარტო ხელმძღვანელების და გადაწყვეტილების მიმღებების, არამედ თვითონ ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების ბრალით დიდია საკმარისად. ძალიან ზედაპირულად აღუქვავ დღეს საზოგადოებასთან ურთიერთობას, მხოლოდ მედიაში გამოჩენა და მხოლოდ ვთქვათ რაღაც
ასახა პოზიტიური კომუნიკაცია ფაქტიურად საზოგადოებასთან ურთიერთობა და ის რაც არის რეალური პიარი ნდობის ფორმირება კომუნიკაციის გზით ეს და ეს ყოველთვის მოითხოვს მძიმე მუშაობას ხანგრძლივ ასე ვთქვათ მოლოდინებს აი ამას ვერ მივეჩვიეთ და ისევ და ისევ სამწუხარო ზედაპირული ის არის მიდგომა. ალბათ ეს არის პრინციპი, რომ მოკლე ხანში მივიღოთ შედეგი, ესე დამახასიათებელია. ხო, და საბოლოო ჯამში შედეგს არიღებენ ალბათ და ყველანი ერთად თავს ვიტყუებ და გონია, რომ კარგად ბევრს ვაკეთებ პიარის მიმართულებით, თუმცა ეს ასე არ არის. რა შეიძლება გვიან მომართვას კონსარაზე ჩენამობდი. ჩემთვის მაგალითად და ჩემი კომპანიისთვის ეს კარგიც არის, როცა უარესად ანუ გაფუჭებული როცა საქმე მეც სიხდიან კლიენტები ამ შემთხვევაში. მე მეტი შედეგიც არის თვალსაჩინო პრინციპი. ხო და მე როცა გამოასწორებ უკვე ნამდვილად თვალსაჩინო შედეგიც უფრო არის. ორშაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა. გვანცა ლაღიძესთან ერთად. მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია. ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას. მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან, რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას. ყოველ ორშაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. წარმატების